Hey guys, მოგესალმებით. დღეს ამ ვიდეოში მინდა გესაუბროთ environment-ების შესახებ Python-ში, ანუ იმ გარემოების შესახებ პროექტებისთვის, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ საჭირო ლაიბრარები ამ პროექტისთვის სწორად გავწეროთ requirement-ებში. ანუ ეს არის environment-ი, რომელშიც აყენია რაღაც საბაზისო Python-ის მოდულები, Python-ის ვერსიის მიხედვით. რაღაც საბაზისოში გულისხმობ, რომ არის 5-10 დაახლოებით ძალიან ცოტა რა ეს მოდულები. და შემდგომ უკვე, როდესაც გავააქტიურებთ აი ამ გარემოს, შევქმნით პროექტს, დავაყენებთ მაგალითად Flask-ს, Pandas, NumPy-ს და ასე შემდეგ. მერე უკვე დაგვჭირდება, რომ package manager-ით, როგორც არის PP-ით დავაყენოთ ეს მოდულები, შემდგომ უკვე ამ environment-ში უკვე დაემატება ეს მოდულები რა, რომელიც კონკრეტულად ამ პროექტისთვის არის. ბოლოს, როდესაც დავასრულებთ და გვექნება ყველა საჭირო მოდული დაყენებული, უკვე შევძლებთ, რომ ამ environment-ებიდან დავაგენერიროთ requirement-ის ფაილი, სადაც წერია ყველა მოდულის ვერსიები და სახელები. შემდგომ ამ requirement-ების ფაილი შესაძლებლობა იქნება users პირდაპირ დააყენოს საჭირო მოდულები და შემდგომ გაუშვოს ჩვენი კოდი Python-ით. მოდი პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ საჭირო არის Anaconda ნავიგატორის გადმოწერა და დაყენება. შეგიძლიათ გადახვიდეთ anaconda.com-ზე და დააყენოთ აქედან. Anaconda რომ სწორად დაყენდეს, აუცილებლად უნდა მოჩეკოთ აი ეს. ანუ ეს environment variable ნიშნავს იმას, რომ სხვადასხვა ტერმინალებში, VS Code-ში, Bash-ში და CMD-ში რო შევძლოთ Anaconda-ს გამოყენება. შევქმნი folder-ი, რომელსაც ქვია project-ი და დავწერე პატარა Python-ის ფაილი, რომელიც შეიცავს მოდულებს, როგორც არის Flask და NumPy. იმისათვის, რომ შევქმნათ environment-ი, შეგვიძლია აქ დავწეროთ CMD და გავუშვათ ტერმინალი. აქ შევამოწმოთ რა environment-ები გვაქვს უკვე არსებული. იდეაში აი ესე არის env-ს. მოდი ამას გავადიდებ, უკეთესად რო გამოჩნდეს და ჩვენ გვაქვს base-ი, რომელიც Anaconda-ს base environment-ი არის. შეგვიძლია შევქმნათ ახალი, conda create name და მოდი დავარქვათ test-ი. და შეიქმნება test environment-ი ჩვენი პროექტისათვის. იმისათვის, რომ test environment-ი გავააქტიუროთ, შეგვიძლია დავწეროთ conda activate test, როგორც აქ წერია. თუ გვინდა რომ ნახოთ რა package-ები, რა მოდულები არის დაყენებული test-ზე, შეგვიძლია დავწეროთ conda list ბრძანება, როცა გააქტიურებული გვაქვს ტესტი, ტესტზე გვიჩვენებს უკვე რა package-ები არის დაყენებული რა. ამ შემთხვევაში არ არის package-ები, იმიტომ რომ ახალი შექმნილი არის. იმისათვის, რომ ეს პროექტი გაეშვას, ჩვენ environment-ში საჭიროა, რომ ეს მოდულები დაყენდეს. ანუ შეგვიძლია დავწეროთ ესეთი ბრძანება, conda install Flask და ამ test environment-ზე დააყენებს უკვე Flask-ისთვის dependencies და თვითონ Flask-ის მოდულს. ასევე ჩვენ გვინდა რომ დავაყენოთ NumPy, რომელიც ასევე პროექტისთვის გვაქვს. გავაკეთეთ ის, რომ დავაყენეთ ის ლაიბრარები, რომელიც იმენა ამ პროექტისთვის არის საჭირო რა და არა ზოგადად ყველა მოდული. და მერე უკვე ყველა მოდული როცა მზად იქნება, შეგვიძლია დავაგენერიროთ requirement-ები. რომელსაც მერე უკვე გაუშვებს ეს user-ი ამ requirement-ებს და პირდაპირ გაეშვება ჩვენი პროექტი ყოველგვარი პრობლემების გარეშე. მოდი ასევე დავაყენოთ NumPy-ც, გავუშვათ ჩვენი პროექტი Python XPY. ჩვენ კოდში მითითებული რომ შეიქმნას პატარა API, რომელიც localhost-ზე გაეშვება და ესე ტესტს დაწერს უბრალოდ. მოდი ახლა ვთქვათ, რომ გვაინტერესებს რა environment-ები ხო? გვიწერს უკვე environment-ებს, რომელიც გვაქვს შექმნილი. მაგალითად base-ი და ტესტი გააქტიურებული გვაქვს ამ ეტაპზე. თუ გვინდა რომ deactivate-ია გავაკეთოთ, მაშინ შეგვიძლია დავწეროთ ბრძანება conda deactivate და conda activate base-ი შეგვიძლია გავაკეთოთ და base environment-ზე დავბრუნდებით. მოდი ახლა გადავიდეთ test environment-ზე, სადაც ეს ჩვენი მოდულები დავაყენეთ და გამზადებულია, დავაგენერიროთ უკვე requirement-ების ფაილი. ამისათვის უნდა დავწეროთ pip freeze და requirements.txt. აქ უკვე ყველა ის dependency იქნება ჩაწერილი, რომელიც ამ პროექტის გასაშვებად არის საჭირო. იმისათვის, რომ ჩვენ მიერ დაყენებული requirement-ები გავუშვათ, უნდა დავწეროთ ესეთი ბრძანება. ეს ადგება და რაც კი requirement-ები გვაქვს ჩაწერილი requirement-ების ფაილში, იქიდან დააყენებს ყველა მოდულს ტესტის environment-ზე. მოდი ახლა წავშალოთ ჩვენი test environment-ი. Test environment-ი რო წაიშალოს, ამისთვის ჯერ საჭიროა აუცილებლად deactivate და დაბრუნდება base-ზე
და შემდგომ უკვე შესაძლებელია, რომ კონდა n remove ტესტი წავშალოთ აი ასე. კონდა info n-ს ბრძანების გაშვების შემდგომ ჩვენ უკვე ვექნება base-ი და ტესტი ამოიშლება. გამოიწერეთ ეს არხი და ლაიქეთ ვიდეო და წარმატებებს გისურვებთ პროგრამირებაში.